Gela Mekeidze 30 წელია მუშაობს. Griboidovis 67 ნომერში ყოველდღე მიდის. Აქ მისი სამსახურია. Სამუშაო ოთახს ხელის მოძრაობით აგნებს. Გარემო სადაც 74 წელია დადის ზეპირად იცის. Ეს ფართი 17 წლის წინ იჯარით აიღო და წისქვილი გახსნა. Დილის 8 საათიდან საღამოს 9 საათამდე შესვენების გარეშე მუშაობს. Წისქვილს შაბათ კვირასაც ამუშავებს. Უსინათლოთა საზოგადოების წევრი მეწისქვილე გილა მეკეიძე ამბობს, რომ შინიდან სამსახურში მარტო ვერ გადაადგილდება, რადგან ცენტრალური ქუჩების გზაჯვარედინებზე ხმოვანი შუქნიშნები არაა. Როდესაც ვამთავრებს სამუშაოს, სახლში მისვლაზე მაქვს პრობლემები. Მე რომ შემეძლოს ქალაქში მოძრაობით თავისუფლად გადაადგილება, ამისათვის საჭირო კეთილმოწყობილი უნდა იყოს ტროტუარები. Და აქ კიდე ხმოვანი სიგნალები უნდა იყოს ჩემს გზის გადაკვეთის დროს. Იურისტი ლადომ გალობლიშვილი ფიქრობს, რომ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანებზე მთავრობა სათანადოდ არ ზრუნავს. ბათუმში ხმოვანი შუქნიშნების განთავსების რეკომენდაცია დემოკრატიის ინსტიტუტმა ქალაქის მერიას უკვე მისცა. Არასამთავრობო ორგანიზაცია ბათუმში ხმოვანი შუქნიშნების არარსებობას უარყოფითად აფასებს. Unde e cosmovani șucniș nebiro, calakși, gadat glebiș, s-a zdeblobat, condes, ceulebri, usinatlu, adamias, romelți, araplit, argan scodeba, ceulegan zdat, ceulegan. E sari, adgilobri, e sari, helis, plebis, gasa, ketebeli, da, auțileblat, unde mohtes, calaki, adaptireba, usinatlu, ta, e sari, gomareubiș, e sari, bomisat. Acam de roare, e sari, nici n-au sro, ignorire bulie, e problema, da, ce înscoie ca nași, zogada, ce zgoduli, ce s-a zdeblobat, scone, pirta, interese, arari, datsuli, da, amas, helis, pleba, araxeu, satanado, urat. David Kikava ქალაქ ბათუმის ტრანსპორტისა და ინფრასტრუქტურის მართვის სააგენტოს დირექტორია. Სწორედ მისმა სამსახურმა უნდა მოაწესრიგოს ქალაქში სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა. ქალაქის მთავრობას ჯერ კიდევ არ დაუგეგმავს, როდის განთავსდება უსინათლოებისთვის ბათუმის ქუჩებში ხმოვანი შუქნიშნები. Გზაჯვარედინებზე აკუსტიკური სიგნალის დამონტაჟებას ზუსტ რიცხვს ნამდვილად ვერ გეტყვით ჯერ, იმიტომ რომ ჯერჯერობით ახალი შექმნილი სააგენტო არ და ბოლომდე ეს არ არის დაგეგმილი, მაგრამ იგეგმება. Მაგრამ ვეცდებით რომ მაქსიმალურად შევუწყოთ ხელი უსინათლოებს. Gela Mekeidze მჭადის ფქვს ტომარაში ათავსებს, ისევ წისქვილს რთავს. Სამსახურში ისევ მომლელმა უნდა მიიყვანოს. Მან ჯერ არ იცის, როდის შეძლებს დამოუკიდებლად გადაადგილებას ხმოვანი შუქნიშნების დახმარებით. ბათუმში 300-ზე მეტი უსინათლო ადამიანი ცხოვრობს.